გამოწვევა არის პირველ რიგში დროის მენეჯმენტი, მეორე პროფესიული თვალსაზრისით მუდმივად ფორმაში ყოფნა. მესამე არის კომუნიკაცია, რომელიც ხა შეიძლება თქვათ იყოს ადამიანის ტიპი, რომელიც თქვათ მაინც და მაინც კომფორტულად ვერ გრძნობს თავს მუდმივი კომუნიკაციის ვალდებულების პირობებში რა. ასე რომ ესეც გამოწვევა არის სწორი კომუნიკაცია. დატვირთვა, იმიტომ რომ შეიძლება ისე ვთქვათ ზედმეტად დატვირთული აღმოჩნდეს გარკვეული პერიოდები, მუდმივ მოტივაციას და მუდმივ მზაობას და ეს ესე ვთქვათ ენერგიას რაღაცის საკეთებლად. იმიტომ რომ შეიძლება ეხა ხო არის განწყობები იცვლება ხო, ცხოვრების პერიოდებიც განსხვავებულია, ვთქვა ზოგი ესეთი, ზოგი ისეთი და შეიძლება ეს ფაქტორები შეიცვალოს. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად მუდმივად იყო თვით მოტივაციის პირობებში, ენერგიული და მიზანსწრაფული. თავიდანვე დავაჯგუფებდი ორ ნაწილად. როგორც მანამდე ახსენე, ერთი ადამიანური ფაქტორი თვით დისციპლინის, რომ მზად იყო ნებისმიერი ადგილიდან შენ სამუშაოს შესასრულებლად, რადგანაც ეს ყოველთვის მარტივი არაა, გონება მუდმივად შეიძლება გაიფანტოს. არის ასევე სამუშაო გარემოში ერთი პლუსი, რაც აქ არის, რომ ყველა მომართულია სამუშაო და შენ შეგვიძლია მომუშაო, რაც როცა ფრილანსერი ხარ, შენ ხარ მარტო და ეს თქმის სირთულეს, რომ შენ შენთან ყოველთვის უნდა უბიძგო უფრო და უფრო მეტი, რომ იყო პროდუქტიული. სწორედ ამიტომ არის ბევრი ჰაკები, რომ სახლიდან მუშაობა არ ამართოს, არა ჩემთვის კომფორტულ გარემოში ხარ, კომფორტის ზონაში უნდა შეხვიდე, ვთქვა სამუშაო გარემო coworking space-ებში, ან ბარში, ან სანამ კაფეში, ანუ ესეთი რაღაცებიაც მოვარგო და სასიამოვნოა, თუმცა ზოგჯერ დამღლელია რაღაც პერიოდის შემდგომ. მეორე ადამიანური ფაქტორი არის ასევე ზოგჯერ უბრალოდ რაღაცა სამუშაოდ ვერ ხარ მომართული, რაც ხდება ხოლმე. და ეს როდესაც დისტანციურად მიდის მუშაობა, ცოტა უფრო რთული აღსახსნელია და საკომუნიკაციო და ზოგჯერ ამით დისკომფორტი გექნება შენ და აქედან გადავალ იმ საკითხზე, რაც არის კომუნიკაციის კარგი უნარჩვევები, რადგანაც როდესაც ფინანსერობ და ყოველ წუთას არ გაგშეხება პროექტის მენეჯერთან ან შენი ჯგუფის სხვა წევრებთან პირდაპირ ფიზიკურად ამ შემთხვევაში, გჭირდება უფრო კარგი წერითი სკილები და ანუ კომუნიკაცია, რომელიც დისტანციურად შეიძლება გადასცეს. ამ შემთხვევაში ადამიანს, ვინც ფრილანსერობს, მოეთხოვება, რომ ანუ თავისთავად გაცვთას მაქსიმალურად გასაგებად აღწეროს ყველა ის კითხვა, რაც ჭირდება, ყველაფერი პროექტის დეტალები და მსგავსი რაღაცები, ანუ არა მარტო პროფესიული უნარჩვევები კონდეს, რომ მე აი ამ ენაზე კონკრეტულად კარგად წერ. არის სხვა რაღაცები საჭირო, რაც სხვა ადამიანთან კონტაქტისთვის სჭირდება. როდესაც ხდები ფრილანსერი, რაღაცნაირად ტვინი უნდა გახდეს ცოტა სხვადაირი, ხო? რაღაც გაფართოვდეს, სხვა მიმართულებით დაიწყოს აზროვნება. და სხვა უნარჩვევები შეიძინოს. აი ერთ-ერთი ყველაზე დიდი გამოწვევა, რომელიც მე მქონდა როგორც ფრილანსერს, ვინაიდან მანამდე საგარეო საქმეთა სამინისტროში მუშაობდი და დაჩვეული ვიყავი ასეთ სამუშაო დღეს სტრუქტურირებულ სხვა სისტემას აბსოლუტურად მუშაობის, ყველაზე დიდი გამოწვევა იყო თვით დისციპლინის, ასე ვთქვათ, უნარების გამომუშავება და თვით მოტივაციის, ხო? რომ მე ამას, მე რამდესაც გავაკეთებ, იმდენი შედეგი მექნება. რამდესაც არ გავაკეთებ, შესაბამისად ის დრო გაცდება და ის შედეგი არ დადგება. და აქ უკვე აი ძალიან დიდ როლს თამაშობდა შეკითხვები ფასეულობების და მნიშვნელობის შესახებ, ხო? აი, რატო აკეთებ და რას გძენს ეს საქმე, რას გაძლევს ეს საქმე ცხოვრებაში. მე კაი ხანი ვერ მოველაპარაკე ჩემს თავს ერთ საკითხზე. მე ვარ ორი შვილის დედა. და ჩემთვის გამოწვევა იყო აი ამ
ფრილანსერობის რეჟიმზე გადართვა და სულ მეშინოდა რომ ბავშვებს დააკლებათ ყურადღება. ანუ ეს ჩემი როგორც დედის როლის და ეს ახალი ფრილანსერის როლის აი დაბალანსებას და მურგებას დასჭირდა გარკვეული დრო. Და ახალი უნარები, ახალი ცოდნა და დასჭირდა საკუთარი თავის ნდობა, იმიტომ რომ საბოლოოდ ანუ საკუთარი თავის ნდობა აღმოჩნდა ის რესურსი, რამაც მე აქ მომალაპარაკა ბევრად მეტად ჩემს თავთან, რომ ბავშვები, მათი გამოძევები, მათი დღის რეჟიმი, ჩემი ამბიცია არის, რომ მათი კვებო ჯანსაღად და იყოს ჯანსაღად სამყარებლად სახლში ვითარდებოდნენ. კონდეთ ჩემგან აი რაღაცა ხარისხიანი დროს ვატარებდე მათთან ერთად, ხო, რაღაცას მკითხულობდეთ, ვსეირნობდეთ, რაღაცას ვაკეთებდეთ, ხო, ისეც, რაც ფასეული გაზიარების საშუალება იყო, გეგმავდეთ, რაღაც წელს მიზნებს ვისახავდეთ, რა ვიცი, სხვადასხვა საქმიანობა. და ამისთვის უნდა მქონოდა დრო. და ის რომ მეტეს წილად სახლში აღარ ვიქნებოდი, აღარ ვიყავი უკვე, ეს იწვევდა ჩემი ასე ვთქვათ, ისეთი ჩემში დიდი სტრესი იყო ჩემთვის საკმაოდ დიდი. და ამ რეჟიმში კიდე ჯანსაღი ცხოვრების წესი ჩემი, რომელიც მოიცავს მე ხაც ვარჯიშიდან მოვდივარ, ანუ დილის 9 საათზე ვარჯიშ და ნუკვება ბუნებრივია და სხვადასხვა ეს ემოციური ჰიგიენა და ის სისტემა, რაც მე მაქვს აწყობილი, ხო? ფრილანსერობაზე გადასვლა ესე ერთ ეტაპად არ მომხდარა. ანუ იყო გარკვეული პერიოდი, როდესაც ფრილანსერობით დავინტერესდი და მცდელობა მქონდა საკმაოდ ბევრი. ანუ ეს არ იყო, რომ ერთხელ ცადე და გამოვიდა, ან თუნდაც ერთხელ ცადე და არ გამოვიდა. რამოდენიმეჯერ ცადე, რამოდენიმეჯერ ჩავთვალე, რომ ეს ჩემი არ არის და მთლიანობაში ეტაპობრივად მივხვდი იმას, რომ ძირითად შემთხვევებში, რაც მე არ მომწონდა, ეს არ იყო ბაზრის ან ფრილანსერობის პრობლემა. ეს იყო, მე მქონდა კონკრეტული რაღაცები ჩემ თავში შესაცვლელი და რაღაც ეტაპზე უკვე მზად აღმოჩნდი, რომ ეს რაღაცები შევცვალე და როდესაც ცადე ისო ფრილანსერობა, გამომივიდა და ეხა ჩემთვის ძალიან კომფორტულია. ალბათ მთლიანობაში ეს მდგრადობა შემანარჩუნებინა იმან, რომ რაც უნდა რთული ყოფილიყო და პირველ ეტაპზე წარუმატებელი მცდელობები, სულ იყო შეგრძნება იმისი, რომ ძალიან კომფორტული იქნება ჩემთვის, თუ ჩემ თავისუფალ დროს გამკარგავ მე. ძირითადად შეიძლება ესე სასაცილოთაც შეერდეს, მაგრამ საქართველოში მუშაობის გრაფიკი აკებული არის, საქართველოში გვიან იწყებენ უფრო სამუშაო დღეს. მე ყოველთვის მერჩივნა სამუშაო დღის უფრო ადრე დაწყება და უფრო მაგალითად საღამოს უფრო თავისუფალი ვიყო. ამ ელემენტარულმა განსხვავებამაც კი იმხელა კომფორტი მომცა, რომ ყოველთვის ვგრძნობდი, რომ ღირს ამაზე მუშაობა და ღირს, რომ ცადო კიდევ ერთხელ. ბევრი ფსიქოლოგიური მომენტებია და ბევრი სუფთა, ესე ვთქვათ, ტექნიკური დავარქვათ, ხო? ფსიქოლოგიური მომენტი ალბათ არის ის, რომ შენ თავის ბატონ პატრონი ხარ და შენ თვითონ და დაალაგო შენი ცხოვრება, საქმეი ცხოვრება. დრო, პირველ რიგში, დისციპლინა, თვითგანვითარება. ასევე უნდა მოძებნო დრო, რომ როდესაც ბევრ პროექტებს აკეთებ, რომ თვითგანვითარების ნაწილში არ შეფერხდე, იმიტომ რომ კოპირებას იწყებ და აღარ ახარ კარგი კონსულტანტი. როდესაც იწყებ ერთ ეგვეს კეთებას ყველა კლიენტთან, უკვე აღარ ახარ კარგი კონსულტანტი. ამიტომ ესე ძალიან დიდი გამოწვევაა, რომ ეს ბალანსი დაიჭირო. დიდი გამოწვევა, რომ ნუ პრინციპი ტექნიკური გამოწვევა ისე, რომ გაყინო შენ თავი, ხო? შენი რეითები აწიო. საბოლოო ჯამში მე მგონი ყველა კონსულტანტი იქითკენ მისწრაფის, რომ ნაკლები მუშაოს და მაღალი რეითი ქონდეს, ხო? ეს არის ჩვენ საზრუნავი. რა სტრატეგიას აირჩევ, ესეც მნიშვნელოვანია, ხო? თქვათ, მიდიხარ პერსონალური ბრენდინგის გზით, მიდიხარ, თქვათ, აქტიური პიარის გზით, თუ უბრალოდ გირჩევნია, რომ ადამიანებმა გაგიცნონ საქმით და თოვლის გუნდის პრინციპით გაზარდო შენი პორტფელი. ესეც დიდი გამოწვევაა და ორივეს დიდი ძალისხმევა უნდა, ხო, ერთსაც და მეორესაც. ყველა კონსულტანტის გამოწვევა არის სტაბილური შემოსავალი. ნუ
ჩემ შემთხვევაში საკითხი დღეს ეს რიქშეზე არ დგას, მაგრამ იდეაში ცხოვრება არასტაბილურ ფინანსურ პირობებში ალბათ არის ფსიქოლოგიური გამოწვევა.